Profesiyazı fikri olup mesela metede klasik davetçede fikriz kadar çatılı başı ama dami kara tütün sadece çorubu çünkü ocağı seti his sahli o da albet maşın davetçe fikri o sahli nami şeyini bilir ha da davetçe dağıtlar aşeli o da nam dinle çeli o da aşeli bolu o da no bitflidim şablı biz şemusa olsik ağaçsa biz ha. Ոս դա სამწლის ვიყავი სახელმწიფო რო დაიწყე უკვე ისევ იმ ადგილოს იმ ხის სახლის ადგილას რა. ა გოგონებისთვის სამედიცინო ითვლებოდა ესეთ ხო თუ მოკლედ კაი გასათხოვარი იყავი თუ თუ ექიმი იყავი და ერთ-ერთ პრესტიჟულ პროფესიად ითვლებოდა ჩვენი დარგი. Profesör ayko sakmod mağalı dönüş, sakmod mağalı dönüş specialist evi yıkının da savlis xarış xiyko zaliyen mağalı. Tres toki ağrı çakartılışı, çeyni bilin specialisti, çeyni darışı, ağrı indirus miğe buli ganatlıydı. Yani tuvar çatılı takır bolu otkı zelizac, namusac sabedin yeri zamavi da akhalı tavo bara. Batumi, город удивительно ласковый, спокойный. Ეროვნულ მოძრაობამდე იყოს მაგალითად პრივილეგია. ჩვენი მომავალი მიზანი არის სწორედ ის თავისუფლება, რომელიც ამგვარად გადმოცემს ჩვენ ადამიანური პერიოდია, მოკლედ რა, კომუნისტური პერიოდიდან და შეიქმნა რაღაც თემა კოოპერატივების, რა კერძო სტრუქტურა ყალიბდება ეს პერიოდია და დაიწყეთ სამუშაოების მოძიება, რა იცით რა ფორმით, აი, კარდა-კარდა ავდიოდი და თავაზობდი ჩვენ მომსახურებას. Ორი ახალგაზრდა შედიოდა, ის ცოტა ჩემზე მეტად უფრო თამამი იყო. მე მაინც შედიოდა და ეუბნებოდა, ის რა მშენებლები ვართ და რაღაცას აგიშენებთ, თუ გაქვთ რამე აგიშენებთ. და დიდი უმრავლესობა ამაზან ირონიით ღებულობდა, იმიტომ რომ ამ დროს უკვე ჯერ კიდე ქვეყანაში ესეთი ძლავრი სახელმწიფო სამშენებლო ორგანიზაციები არსებობს. Და ერთ-ერთი თემა იყო ღვინის ქარხანა რა. მართლა ახლა ღვინის ქარხანაა და ახლა აქ ვინ მოგვისმენს ხო და არ გამომყევი. Ცოტა ნასვამებიც ვიყავით მოკლედ რა და ამით უფრო გათამამებული და შევედით რა ვიკითხე დირექტორი ვინ არის ეს არის მიგვიღო ჩვეულებრივად აგინდათ ხო ეს მშენებლები ვარ თქო და გადაგვამისამართა მთავარ ინჟინერთან მოგვისმინა მთავარ ინჟინერმა მოგცა პროექტი ალბათ იმ წუთას შეიძლება ესეთი იყო რომ მოკლედ აგერ პროექტი და დაახლოებით ერთ კვირაში რაში თო ადღეში დაუბრუნდით მოკლედ რა გავაკეთეთ განფასება და დაუბრუნდით ძალიან ახლოს შემდეგ შევიძინეთ პირველი საკუთარი ავტომობილი ზაპოროჟეთში. სამი წლის შემდეგ მოსკვიჩი რო ვიყიდე, ჩავთვალე რომ მანქანის პრობლემა გადავწყვეტე რა, ზოგადად ცხოვრებაში რა, იმიტომ რომ ის ზაპოროჟეთში ორი კარი აქვს რა და ამას ოთხი კარი ქონდა და ანუ სტომარი ვინმე რო გაუჩერებდი, უნდა გადმოსულიყავი მანქანა, ეს უნდა დავესო. ვინც დღეს აი რანაგის თვითონ ხერხემალს და ბაზას წარმოადგენს ახლობთ ხო 3-4 წლის შემდეგ ეს ბიჭები ვერთიანდებით ყველა და დიდ ჯგუფად იწყებთ ხო რა ქალაქის ბაზრის ათვისებას. შეფესე ანაგი ეს ასე დავაფრთხოთ ეს არის შეიძლება მეგობრების კოლექტივი დავაფრთხოთ შეიძლება მაგას ალბათ აბსოლუტურად ყველა ბავშვები და რომ მოდივართ აი პატარა ბიჭები რო ვიყავთ აი ქედა რომ მოდივართ ისინი ვართ ამოყრილი. ჩვენები როკე ორგანიზაცია ყალიბდება მისი ყველაფრით. უკვე თამთან რამდენიმე შილობილ კომპანიას ვქნით დღეს ახლა მაშინ არ ერქვა შილობილი კომპანია აგრეთ სამქროები გაკეთდა ხის რაღაც ლითონის რაღაც ანუ ეს ორგანიზაცია უკვე ითხოვს რომ გაიზარდოს ითხოვს უკვე ამას გარკვეული წლების შემდეგ უკვე ქალაქიდან გასვლაც შევძელით ანუ უკვე ფოთში გვაქვს უკვე სერიოზული პროექტები გვაქვს ფოთის პორტის ტერიტორიაზე ალბათ ერთი 7-8 წლის განმავლობაში შესრულებული და ნელა გადმოვინაცვლეთ უკვე თბილისში. საერთოდ ყველა პროექტის შემდეგ რაღაცას სწავლობ და ყველა პროექტი რაღაცას გიტოვებს აუცილებლად. მათ შორის არის რაღაც განსაკუთრებული პროექტები, რომელსაც უფრო გაცილებით მეტ ცოდნას ღებულობ და მეტ გამოცდილებას ღებულობ, რა. იმ პერიოდში ჩვენი ცოდნა
ვთქვათ, პროექტის დასაწყისი ან მისი განხორციელების იყო სხვა ვიდრე დღეს. მე ესე მეგონა, რომ შენებელს უნდა მოვიდეს, შენებელს გადაუგზობო რაღაცა, მერე დაუთვალო რამდენი გინდა და ესეთი თემა იყო რა. და მაშინ ველაპარაკე ზაზას, რომ ესეთი პროექტის განხორციელება გვინდა მეთქი რა, სასტუმროს გარშემო. ისაც ამყვა, სხვათაშორის, ისაც დიდ რისკზე წავიდან და მეც ახლა მიკვირს დღევანდელი გადასახედიდან. პროექტი ფაქტიურად არ ქონდა. Arkitektori sarmadı sitede kargi kalvatoni patara purçlevze ise kheli tüvü hazavda, gvihatavda da vitovevda kvala çamuslazı da faktörden me darçumne bulu var ise vatan temursa çarkonda ez maştavı canud genel rasak etevda. Kobuleci, açın datu yutam yüvetsi tam sastumros. Kobuletistviz siko zahan seriözüli ganatskadi. Tamkve tip avda uçhori kompaniya, Meisi, rolnat say, çoğun tviz seti ahali cesi gvikarnaha. Damok idebulebiz, samuşovuş yasrulebiz. Da, titan damok idebuleba, moklet diametri ulad, Davin Akhitro, Sıhamit Goma yok. Tümse siyahlı, seti seyleba gansak oturuyla araperi. Ramdeniz şomiz cesebtan damok edebuleba. Şesasulü bil samuşevtan damok edebuleba. Mit Goma. Titanes tema imden adı. Sıkıntı sayınterese yok çünkü şeyleba ik finansorad davi trabahı proje zamanı bir davan tavırı tentoru tavidan uyab konda magazı katıla indirne dedi ki konkurrence yan projeci şeslis da soruyla albatı soru gör çünkü hasat konda ruh eseti karşımız şenevle başımı yok ama nasıl oluba absolut orad opsiyonu tokiran bir şeyleba da komersiyel interesi konuda teknolojiye bir sayt çıkarmışsa diametre ulat çıkar. Absolutorat, ერთ-ერთი პარტნიორ კომპანიასთან ერთად ჩვენ დავამთავრეთ და ჩვენ ვიყავით გენერალური კონტრაქტორი. პირდაპირ მნიშვნელობით ზის მეტროს გვირაბზე შენობა, სულ რამდენიმე სანტიმეტრით შემიდიოდა მშენებლობა, ხიმინჯები. Ესე რომ მეტროს ფუნქციონირება არ შეუწყვეტია, ესე როგორც არ შეუწყვეტია იქ რამდენიმე თეატრია და ჩვეულებრივად თეატრი ფუნქციონირებდა და მეტროს ჩვეულებრივად ფუნქციონირებდა. ხიმინჯები როცა მიმდინარეობდა ფუნდამენტის სამუშაოები, ესეთ ყველა არ ვიმჩნევდით, მაგრამ ყველა ძალიან ცეთ დაძაბულები ვიყავით, რომ იქ შეიძლება გადაიწყვეტა რამდენიმე სანტიმეტრს. იქ მუშის თუ შენებლის ოდნავი უყურადღებობაც კი სერიოზული იმის ქვეშ ვიდექით, საფრთხის ქვეშ ვიდექით. ეს იყო საკმაოდ რთული პროექტი ინჟინერული თვალსაზრისით, რამე თუ აქ განლაგებული შენობები იყო ამორძილებული. Ეს გამოწვეული იყო მტასმინის ხევიდან ჩამონადენი წყლებითა და საკანალიზაციო სისტემის დაზიანებით. Ჩვენ სრულად მოახერხეთ აი ამ წყლების, თუნდაც გრუნტის წყლების ლოკალიზება სარწყავი სისტემის მოწყობით და პარალელურად აი ამავე ტერიტორიაზე შეიქმნა 5500 კვადრატულ მეტრზე პარკინგი. Atomis stadyonu, cem otçulu bir dana gaundinare, danışmanlı bir dana gaundinare, sadece sada çarında kopyalı ko ne bismir adıglas mevi gevdi tanıtıcılı olmas, zaten deri gamut çadda magram. Lan mesela şu tam titroşim nitro, çünkü ansak oturuyorlar nişanlı bakonda,
წამყვან პოზიციებზე როცა დაგხარ სამშენებლო ბაზარზე და შენს ქალაქში შეიძლება და როცა ეს ტენდერი წაგვეგო რაღაცა თლად ხო ვერ ვიქნებოდით და ყველანაირად ვიყავით მოკლედ ჩართულები რომ ამ ეს პროექტი ამ პროექტში გაგვემარჯვებია თურქული კომპანიები ყავდა ძირითადად კონკურენტები. Ბევრი სახლი გვიშენებია, სასტუმროებიც გვიშენებია, სხვადასხვა საზოგადოებრივი დანიშნულების ობიექტებიც გვიკეთებია, მაგრამ ეს განსაკუთრებულია, მე მგონი. Ну, ацლებს განმავლობაში ამ ხელა კომპლექსი ქვეყანაში არაშენებულა. Да, ეს არის ძალიან დიდი პასუხისგებლობა ბუნებრივია და მთელი კომპანიის რესურსი მობილიზებულია, რომ ასეთი სირთულის პროექტი ძალიან მაღალ კვალიფიკაციაში იქნას დაძლეული. Там ძალიან მოკლე ვადაში, იმიტომ გაცლების სწრაფად გეგმოთ შენობის დასრულებას, ვიდრე დაგეგმილი ქონდა. Და ამავე დროს არის ძალიან დიდი პატივი, იმიტომ რომ როცა ქვეყანაში ახლობის განმავლობაში ამ ხელ კომპლექსი არ შენდება და ამას შენ გიწევს ამის აშენება, სამაღლოა და პატივია, რომ ამაში წვლი შეიტანე და შენს რეფერენსებში იქნება, რომ ამ ქვეყანაში ყველაზე დიდი სტადიონი აშენდა ბოლო წლებში და ეს სწორედ ანაგმოლავებით. ოჯახის წევრი რო ასე საკმაოდ დიდ წარმატებას რომ მიაღწევს და რო ამაყოფრი შენი ოჯახის შვილი წევრია და შვილია თუ ძმაა თუ დაახლოებით ხო დაახლოებით კი რა ზუსტად იგივე ზუსტად ერთი ერთზე იგივე განცდა როცა უყურებ შენს კომპანიის მიერ შესრულებულ შენს მშობლიურ ქალაქში რომ მე პროექტს აკეთე. Gazıyor, çavutalı, onu da kudu, ori pesi ori da namde niye? Sam metre gama, düz sat, babasın da çapı yapıyor. Ana bolu çelli, bir çelli var. Sıkanım. Ana sahrovi gitti mi? İmad rakıyor, aeroport sebz. Ana sahur aslında tam zevi dayı gat sebri. Bu kartol bu bebi. Ki masalı berlam çöktü ama dizel. Her arşiv bakın bakalım. Daha seni uçuyor, çöktü kartol zale bitra. Me yarım var, çöktü bir çöktü uçuyor. Ne de cehet gider. Ana da o da şey çöktü, asalım da kartol da gayet. Daha ქართული ბრიგადა მუშაობს შე კარი ალუმინის ფილების მონტაჟზე ქუთაისში დანადგარები უხი და ჩამოვიტანენ. აკეთებენ რა 5000-ზე აკეთებენ ყველაფერს. თან ერთ სოფლიდან არის. ერთი ვიგი მათი ბრიგადირი მუშაობდა პოლონეთში, ერთი ძაღლა ჩამოვიდა და ყველა მეზობლები დაასაქმა რა. ძაღლა დაუდგა ძაღლა იმ სოფლელი მაიბიძა, მთელი სოფელი დასაქმებული იყო რა. ჩამოვიდა ნახე რა, ნახე გაკეთებული გუნდა, რომ თავდება ის მოპირკეთება ეს გარედან. დერბლუდმა ჩამოვიდა, ჩაგვითვალა და გვიჭრა, რომ შენობა გისავლეთ ქართველებს. ჰოლანდიელმა მთავარ არქიტექტორმა. იმყოფებით სტადიონზე, შევამოწმოთ ტემპერატურული ნაკელების ჰიდროიზოლაცია როგორ მოეწყობა. ეს ჰიდროიზოლაცია შესრულებულია მხოლოდ ფედერაციის საფუძვლის რომ მომავალში ძირითად ჰიდროიზოლაცია მოეწყოთ. ჩვენ თვითონ გავაკეთეთ სამსახური, რომელიც ჩვენივე გაკეთებ ნაკეთობას, ასე ვთქვათ, აკრიტიკებს და ასეთი უცხო თვალით უყურებს. თავიდან ძალიან გაგუჭირდა 3-4 წლის წინ, ეს ძალიან რთულად ასატანი იყო, მივიღეთ უამრავი კონფლიქტში და ავიდან რომ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ეს ყოფილიყო ისეთი ახალგაზრდა ახალგაზრდების ჯგუფი. იქ საერთოდ ასაკობრივი ცენზიც გვაქვს რა. ცდილობთ აი როცა ამთავრებენ სტუდენტები და რომ დაამთავრებენ ამ ჯგუფში შემოვიკრიბოთ. ხშ
ხშირად ვაწყდებით შემთხვევას, რომ ჩვენში და კონტროლს არ მოსწონს, მაგრამ კლიენტისთვის მისაღებია. თავიდან ამან ძალიან გაგვაკვირა, ანუ ჩვენ არ მოგწონს, მაგრამ ვინცაც უნდა ეს მას მოწონს, რა ვქნათ, ხო? უკვე დილემაა. მისაღებია ჩვენთვის ამ კლიენტი ჩვენ, ჩვენი ხარისხმობს, რომ ეს დიდხანს არ იმუშავებს. აქაც რაღაც პერიოდის მერე გადავწყვიტეთ, რომ ჯობია თუ ჩვენი ხარისხმობს არ იმუშავებს, ის შევცვალოთ ისე, როგორც ჩვენ ფიქრობთ. მე რომ მისაღებია, უკეთესზე ვარს არავინ იტყვის. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება შემთხვევაში კონფლიქტური სიტუაცია გვაქვს და აქვთ საღი კონფლიქტია, მოკლედ თუ შეიძლება კონფლიქტი საღი იყოს და რომ არ იყოს არ შეიძლება. სასწაული წარმოების გამო თუ შენ სერტიფიკატი არა გაქვს, გაგაჯერიმე. მე მაგ სერტიფიკატს დაძლევა ყოლა არ არის. ვერ დაწერ დაწუში. ნუ ვერ დავწერ, იმიტომ რომ მე ტექნიკურ უნივერსიტეტში ვნაბრობ, GPI საოცარ დითანხას ადებს, მაგალითად ჩვენ რომ 300 ლარი მოვითხოვ, GPI მოითხოვს ალბათ სერტიფიკატი. სერტიფიკატი ან GPI ან სამხარეო შეუძლია. ამის გამჩემი ორგანო არ არსებობს, იმიტომ იმ ორგანოს და კონდეს მინიჭებული არ არის სერტიფიკატი, რაც ეს რეგისტრირებული. ეს დათო თავარტყილა ჩვენთან არ მუშაობს. ხო და არის მე დათო და დახვდა დახოცე ზერთვანეთი და არის ესეთი. ეს ჯგუფი ცდილობს უფრო გავაძლიერო რა და რაც უფრო წლები გადის იზრდებიან. იქ შეძენილი ერთი ორწლიანი გამოცდილება, აქ უკვე დამოუკიდებელი სამუშათან წარმოებელი ხდება და უკვე ამით ორ საქმეს ვაკეთებთ რა. ესეთი კადრების სამჭედლოც გვაქვს და ესეთი ახალი დეპარტამენტიც გვაქვს, რომელიც საერთოდ ქართულ ბაზარზეც ციახლი. ყველას კი გვიჭერს შეგუება, მაგრამ ხვალინდელი თემა ტექნოლოგიებში განსაკუთრებით არის ამათი. ჩვენ მეტი გამოცდილება გვაქვს, მაგრამ რომ საქმე საქმეზე მიდგეს ძალიან წინარია. ინჟინერს არც უნდა ციოდეს, არც უნდა წყუროდეს და არც უნდა იღლებოდეს საერთოდ. და ასეთ პროფესიაა და თავისთავად საკმაოდ ვაშკაცური, საინტერესო, აზარტული, განვითარებაზე ორიენტირებული და ძალიან აი შენ დამუშევარს როცა უყურებ, როგორც мама უყურებს თავის შვილს, ზუსტად ასეთი მდგომარეობა არის, რომ ამ ობიექტს რომელსაც აღაშენებ, სიამაყეს შეგვიძლია ჩაუვარო და ის რაღაცა შენებული ჟურნალტელი როდესაც გაგდილის, რომ შეხედავ ეს შენი აღშენებულია რა. შენ მართლაც ახსოვს, რომ შენ დიდი გულში რო ჩაილაპარაკებს, სულ სხვა არის, რომ ჩემი გაკეთებულია და გიამაყება თუ რა შრომა გაქვს ჩადებული. სირთულით რო შეხედო, სირთულით ამ ხნის განმავლობაში ხო ძალიან ბევრი ნიუანსებია. სირთული არის ტექნიკურიც, არის დროშიც, არის პროექტი, რომელიც შეიძლება წყნარად და მშვიდად გააკეთო, თქვათ 15 ან 16 თვის განმავლობაში, მაგრამ თუ იგივე პროექტს აკეთებ 6 თვის განმავლობაში, იქ უკვე თავდაყირაკი არა და უკვე ხო დიამეტრულად იცვლება ყველაფერი, მიდგომაც, დამოკიდებულებაც. ასეთი პროექტები ძალიან ბევრი ყოფილა. ესეთი დავალება ყოფილა, რომ ხო შეიძლება გვეთქვა, რომ ხო და იყო თემები, როცა არის თქმის არც საშუალება იყო და არც ხო არც პირობა და აგვიღია ეს პირობა და შეგვისრულები. ესტის აეროპორტი არის აშენებული 3 თვის განმავლობაში და ეს 3 თვე იყო ოქტომბერი, ნოემბერი და დეკემბერი. ესტია და დეკემბერი, ხო. ეს ის აეროპორტზე რა ისეთ ვიყავ დაძაბული ბოლოს გალუცინაციები დაბეწო რა, ორი წელი სახლში არ ყავ ჩაფოსული, რაზე ბეჩვენებოდა რა, დღედაღამი მუშაობდით რა, 24 იყიდმოში მინუს 15 ურთხავნა მინუს 20 და მაინც მუშაობდით და რაღაც ვაკეთე. ეს 30 წელი საქართველოს ისტორიაში ისეთი პერიოდია, ხო, დაწყებული 90-იანი წლებიდან დღემდე მოსული რამდენიმეერი ცვლილება მომხდარი და არც ერთ პერიოდში არ ყოფილვართ უსაქმრობები, არც ერთ პერიოდში არ ყოფილვართ, ყველა პერიოდში ვიყავით დატვირთული. იმ პერიოდისთვის მაქსიმალურად ვიყავით დატვირთული რა. საქმე ყოველთვის ჰქონდა და ჰქონდა იმაზე მეტი, რაც გაკეთება შეგვიძლია და ამიტომ ვიზრდებოდით. ყველა პერიოდში ვიზრდებოდით რა. უაჭველი დავა დაიწყე. Thank you.
ბატონირაკლი, როგორ ფიქრობთ, რისი შედეგია ეს? თელი სამშაო გუნდის დაუღალავის რომ შედეგია ის, რომ მიიღეთ დარგის ლიდერის წოდება. თუ კითხავთ ხოლმე საქმეთ ხარ და მოკიდა სხვა რაღაცები არ გაწუხებს. სხვა ამბიციები არა გაქვს, გარდა იმისა რომ საქმე აკეთო. ყოველთვის შეიძლება საქმის კეთება და საქმის მკეთებელი კაცი ხო ალბათ ხო შეიძლება ძალიან ისეთი მომავალი განცხადებაა, მაგრამ ჩვენ აბსოლუტურად ამ ყველა ცვლილების შემდეგ ფინანსურათაც, რაოდენობრივათაც, ხარისხობრივათ ვართ გაზრდილები რა. დღეს 3000 კაცი მუშაობს ანაკში. ამშენებლო კომპანია ანაკს მე შემოვერთე დაახლოებით 6-9 წელს უკან. იმ დროიდან დღემდე კომპანია გაიზარდა დაახლოებით 3-4 ჯერ. რაც ნიშნავს, რომ კომპანიის ბრუნვა დღესდღეობით არის თითქმის 300 მილიონი ლარი. კომპანია ბიუჯეტში ხდის 30 მილიონ ლარზე მეტს. ეს ნიშნავს, რომ სამშენებლო ბაზარზე საქართველოში კომპანია წარმოადგენს უპირობო ლიდერს, არის ყველაზე დიდი. მომდევნო 5 წელიწადში გარდა იმისა, რომ ჩვენ სამშენებლო საქმიანობას განახორციელებთ, მართვაში განკარგავთ არც ისე მცირე უძრავ ქონებას, რომელიც უძრავი ქონების ბაზარზე წარმოდგენილი იქნება სხვადასხვა ტიპის სავაჭრო ობიექტების სახით, სასტუმრო კომპლექსების სახით, თანამედროვე სასაწყობო მეურნეობის სახით და ასე შემდეგ. ეს პირობითად არავინ კამათობს იმაზე, რომ სამშენებლო ბაზრის ლიდერები ვართ, ფიქრობთ, რომ ამ პერიოდში უძრავი ქონების ბაზარზე საკმაოდ მნიშვნელოვანი ადგილი მოიქნება. ძალიან მნიშვნელოვანია ითქვას, რომ კომპანია ანაკს ყოველწლიურად უწევს დაახლოებით 4-5 მილიონის ინვესტიციის განხორციელება თანამედროვე მშენებლობისათვის სხვადასხვა ტიპის ინვენტარების შესყიდვაში. როცნობისათვის რო გითხრათ, დღეს ჩვენ ვახორციელებთ სტოკას ტიპის აღმდგენელი სტრუქტურის მაქსიმალური რაოდენობით შესყიდვა და ფორმირებას, იმისთვის რომ ამის ტექნიკური ბაზა გქონდეს, თანამშრომლობთ იტალიური კომპანია პაინერთან, რომელმაც უკანასკნელი 5 წლის განმავლობაში 9 კოშკურა ამ წელს მოგვაწოდა და ის განლაგებულია საქართველოს სხვადასხვა პროექტებზე. ამ მასშტაბის ინვესტიციის განხორციელება მშენებლობისათვის აუცილებელ ტექნიკა დანადგარებში ფიქრობთ არც ერთი კომპანია არ ახორციელებს. მოატრიალე, მოდი აგენ, მოატრი პაუროდი აგენ. შაბათი კვირა და სამუშაო დღე ჩვენთან არ არის რა. საერთოდ დარგია ისეთი, რომ აქ თლაც შეიძლება 9-დან 6-მდე ვერ იმუშაო რა. შენობა ის კი არა, რომ მაგალითად ცეხი გაქვს, ფეხსაცმლის ერთ შეიძლება მოდელი შეაგდო, წავიდა შეწაი და ისვენა პატრონი, დამფუძნებელი მიწა პატრონი და დები მიდის საქმე. აქ არ მიდა, ყოველდღიური იგი უნდა რა. ახლა აგეროზი ვარ ყველა საქმის ხურშება, ვისაცაბი ნასაკეთები, რალოს მასაჭედები. ზომეს თუ მოდუნდებს ჩამორჩი ერთი დღე და საერთოდ ჩამორჩი ყველა, მერე ვერაკარჩევ რა დღეს. დღეს გასაგებია საკუთო ხოლმე იფიქრო ხოლმე გავაკეთო დამთავრებული. ირინა მაგ კაცი რომ ის გამოვიდა და დამელოდა და შემოდიეც ჩვენთან. შეიძლება მითქვია რომ აი კვირას არ მოხვიდეთ მეთქი რა, ყველა დაისვენეთ მეთქი, მაგრამ ხო უკვე მე ვეღარ გამკარგა მოთი ამას რა. ავთანდილ კონცელიძის დურგალთა ბრიგადა ავთანდილ გოგიტიძე. სიგელი გადაეცემა რუსლან წითელაძის დურგალთა ბრიგადის წევრს ბატონ გია კახაბერიძეს. მე ვფიქრობ გამემართლა, იმიტომ რომ ესეთი გუნდი მყავს რა. ერთკანზე აგებული არც ერთი ორგანიზაცია ვერ იარსებებს, რა ვიცი, ალბათ მაქსიმუმ შეიძლება 4-5 წელი რა, რომელიც ერთკანზე აგებული. გამართლება და თვლი იმას, რომ ესეთი გუნდი შეკრა შევძელი. დღეს არის 4 თაო. და აი ძალიან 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 მიამართება რომ 4 თაო გამოშაობს და ჩემ ძირითად დროს ამ 4 თაობის ერთმანეთთან რაღაცნაირად დაკავშირებას და თან არსებობას ვა. ბატონი ვის უნდა? აი წყალთან ეგდო, ახლა ბატონმა გიავნა. ყველა ქართველში ზის მშენებელი, პროფესიზა, ყველა გინეკოლოგში, პედაგოგში,
ნებისმიერ სხვა პროფესიაში რაღაცა დოზით ყველა არის მშენებელი, თუნდაც ხო რაღაცა საკუთარი ბიზნეს თუ რაღაცის ხარჯზე თუ სხვისთვის გაუწევია კონსულტაცია თუ მისთვის გაუკეთებია და შენება თვითონ აი საშინაგანი მოთხოვნილება გვაქვს ყველას. რო გადახედოთ სოფლებს, ხო, ისეთი სახლები აშენებული. იმ წლებზე ვსაუბრობ, აი 40-50 წლის წინ, როცა არ შეიძლებოდა, აკრძალული იყო, აი ვერაფერს სამშენებლო მასალას ვერ იყიდდი. აღარ ვამბობ ფეხლა ხო თქვა საუკუნის წინანდელ და ორი საუკუნის და კიდე 10-15-ისაც რა ციხესიმაგრეებია ჩვენამდე მოსული, ხო? და თეორიულად წავიკითხოთ ლექციები მოვისმენოთ ერთია და მეორე სიგნით რო გვაქვს შენება აი გადაგვარჩიეს ქვეყანას გადაარჩიეს შენებლობა გადაარჩიეს ქვეყანას კი